possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Готовлен для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Belediye başkanlığın bu senaryoya ორპარტიული სისტემის დასასრული ესპანეთში. ჩინური მოდელი დასავლური ულტრამემარჯვენეების იდეალი. რას ნიშნავს ფინანსიალიზაცია? ინტერვიუ კოსტას ლაპავიცასთან. 30 აპრილს ვენესუელის ოპოზიციის ლიდერმა ხუან გუაიდომ ქვეყნის სამხედრო ნაწილებს ამბოხებისაკენ მოუწოდა. ვიდეო მიმართვის პარალელურად კარაკასში საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, რა დროსაც დემონსტრანტებსა და სამთავრობო ეროვნული გვარდიის ნაწილებს შორის შეტაკება მოხდა. მიუხედავად ამისა, გუაიდოს თქმით შეიარაღებული ძალები პრეზიდენტ მადუროს მხარეს აღარ არიან. მათაც სურთ ცვლილება, ხალხთან დგომა და ახალი კონსტიტუციის შექმნა. კარაკასში მადუროს მხარდამჭერი აქციაც გაიმართა. ნიკოლას მადურომ ხუან გუაიდოს გადატრიალების მცდელობაში დასდო ბრალი და დაიმუქრა, რომ აღნიშნული ქმედება დაუსჯელი არ დარჩებოდა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ ტვიტერის საშუალებით განაცხადა, რომ ვაშინგტონი თავისუფლებისა და დემოკრატიისთვის ბრძოლაში ვენესუელელი ხალხის გვერდზე დგას. ხოლო პრეზიდენტის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯონ ბოლტონმა ვენესუელაში სხვა წამყვან ფიგურებს გუაიდოს მხარდაჭერისაკენ მოუწოდა. ოფიციალური ბრიუსელი ორივე მხარეს სიტუაციის დეესკალაციისაკენ და პოლიტიკური გამოსავლის ძიებისაკენ მოუწოდებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა კი მაიკ პომპეოსთან სატელეფონო საუბარში აღნიშნა, რომ შეერთებული შტატების ჩარევა ვენესუელის შიდა პოლიტიკაში საერთაშორისო ნორმებს უხეში დარღვევაა და დესტრუქციულ ხასიათს ატარებს. სავარაუდოდ ვენესუელის საკითხი იქნება ერთ-ერთი, რაზეც ლავროვი და პომპეო მომავალ კვირაში ფინეთში არქტიკული საბჭოს შეხვედრაზე ისაუბრებენ. შეერთებული შტატების წარმომადგენელი ავღანეთში ზალმაი ხალილზადი და თალიბანის თანადამფუძნებელი აბდულ ღანი ბარადარი 1 მაისს ყატარის დედაქალაქ დოჰაში ერთმანეთს შეხვდნენ სამშვიდობო მოლაპარაკებების გასაგრძელებლად. აღნიშნული შეხვედრა სამშვიდობო პროცესის მე-6 რაუნდია, სადაც ძირითადი განსახილველი საკითხები საერთაშორისო სამხედრო ძალების მიერ ავღანეთის ტერიტორიის დატოვება და ავღანეთის ტერორისტული ორგანიზაციების მიერ გამოყენების პრევენცია იყო. მიუხედავად იმისა, რომ წინა მე-5 რაუნდი მნიშვნელოვანი გარღვევების გარეშე დასრულდა, ზემოთ აღნიშნულ ორ საკვანძო საკითხზე შეთანხმება პრაქტიკულად მიღწეულია. 18 წლიანი ომის დასრულების მოლაპარაკებებში არ მონაწილეობს ავღანეთის ცენტრალური ხელისუფლება. პრეზიდენტი აშრაფ ღანი თალიბანსა და ვაშინგტონს შორის შეთანხმების მიღწევის შემთხვევაში თალიბანისაგან ოფიციალურ ქაბულთან ურთიერთობის დალაგებასაც მოითხოვს. შეერთებული შტატებისა და თალიბანის სამშვიდობო მოლაპარაკებებს ხარს უჭერს რუსეთი და ჩინეთი. მოსკოვი და პეკინი ქაბულის მოთხოვნას იზიარებს და ინტრაავღანური დიალოგის დაწყების საჭიროებას უსვამს ხაზს. ზალმაი ხალილზადის ვიზიტი მოსკოვში ცხადყოფს, რომ ტრამპის ადმინისტრაცია მონდომებული ავღანეთის ომი დასრულდეს და ამერიკულმა სამხედრო დანაყოფებმა ქვეყანა დროულად დატოვა. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. 28 აპრილს ესპანეთში გაიმართა საპარლამენტო არჩევნები, რომლის მთავარი ინტრიგაც იყო ახლად დაფუძნებული ულტრამემარჯვენე პარტია ვოქსის წარმატება. შოთა თხელიძე. ესპანური საპარლამენტო არჩევნების ერთ-ერთ მთავარ თემად ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში ულტრამემარჯვენე ნაციონალისტური პარტია ვოქსის პირველივე ჯერზე 10%-იანი მხარდაჭერით შესვლა იქცა. ვოქსის წარმატება ბევრისთვის უჩვეულო მოვლენა აღმოჩნდა, რადგან პოსტფრანკოსეული დემოკრატიული ესპანეთის ისტორიაში მსგავსი რადიკალური პოლიტიკური ძალა არათუ საპარლამენტო ცხოვრებაში, არამედ მის მიღმაც არ ფიქსირდებოდა. სტაბილური ცენტრისტული პოლიტიკებით ესპანეთი დასავლეთ ევროპაში გამორჩეული ქვეყნის სტატუსს ინარჩუნებდა. პარტია ვოქსის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩენა შეიძლება ფორმით ევროპული პოლიტიკური სივრცისთვის სიახლეს წარმოადგენდეს, მაგრამ შინაარსობრივად რადიკალური მემარჯვენე პოლიტიკური პლატფორმა ესპანეთში აქამდეც არსებობდა. იგი შერწყმული იყო ესპანეთის 30 წლიან ორპარტიულ სისტემასთან და დამოუკიდებლად პოზიციონირებას ვერ ახდენდა. ვოქსის დაბადება სწორედ ამ ორპარტიული სისტემის ფრაგმენტაციის შედეგად მოხდა, რომელიც 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ დაიწყო და ესპანურ როგორც მემარჯვენე, ასევე მემარცხენე ფლანგსაც შეეხო. Un Estado totalitario armonizará en España el funcionamiento de todas las capacidades y energías del país. ამიერიდან ტოტალიტარული სახელმწიფო მართავს ესპანეთს. ქვეყნის ყველა შესაძლებლობებისა და ენერგიის ფუნქციონირება გამოიხატება ერის ერთიანობაში.
შრომა, როგორც მოვალეობა, იქნება ყველაზე გამოკვეთილი სახალხო ნება. ამის დამსახურებით ესპანელი ხალხის აუთენტური ძალაუფლება საკუთარ თავს გამოავლენს. ისეთ ბუნებრივ სტრუქტურებში, როგორიცაა ოჯახი, ქალაქის საბჭო, ასოციაციები და კორპორაციები, რაც საკუთრივ გააძლიერებს ჩვენს იდეალებს. ესპანეთის მე-20 საუკუნის ისტორია მემარჯვენე და მემარცხენე ხელისუფლებების სისხლიანი ცვლის ისტორიაა. განსაკუთრებით ტრამული აღმოჩნდა 1930-იანი წლების მეორე რესპუბლიკის მყიფე მმართველობა, მემარცხენე რესპუბლიკელებსა და მემარჯვენე ნაციონალისტებს შორის სამწლიანი სამოქალაქო ომი, ხოლო შემდგომ კი გამარჯვებული ფრანცისკო ფრანკოს 36 წლიანი დიქტატურა. ფრანკოს გარდაცვალების შემდეგ ესპანეთის პოლიტიკურ ძალებს შორის ერთგვარი თანხმობა შედგა, რომ როგორც საკუთარი წარსულის ნეგატიური გამოცდილება, ასევე პორტუგალიაში ერთი წლით ადრე 1974 წელს მიხაკების რევოლუციით დასრულებული ანტონიუ სალაზარის დიქტატურის შემდეგ პორტუგალიაში შექმნილი ქაოტური პოლიტიკური გარემოს კოპირება თავიდან აეცილებინათ. ესპანური მემარჯვენე და მემარცხენე ფლანგი შეთანხმდა, რომ მიეღოთ საერთო კონსენსუსზე დაფუძნებული ახალი კონსტიტუცია და ამით ქვეყანაში დაემკვიდრებინათ ახალი პოლიტიკური კულტურა. 1978 წლის ესპანეთის კონსტიტუცია ურთიერთკომპრომისების ისტორიული დოკუმენტი აღმოჩნდა. ურთიერთდათმობები შეეხო ორ ძირითად საკითხს: ქვეყნის პოლიტიკურ სისტემას და ტერიტორიულ მოწყობას. მემარცხენე ფლანგმა ფრანკოს მემკვიდრე ზომიერ მემარჯვენეებს მონარქიული სისტემა, სახალხო სუვერენიტეტის, შესაბამისად ძლიერი პარლამენტის არსებობის პირობით დაუთმო, ხოლო მემარჯვენეებმა მემარცხენეების სასარგებლოდ უნიტარიზმზე თქვეს უარი და ქვეყნის გარკვეული ხარისხით დეცენტრალიზაციას დათანხმდნენ. 1980-იანი წლების დასაწყისიდან ესპანეთი ორპარტიულ პოლიტიკურ სივრცეთ ჩამოყალიბდა. პოლიტიკურ პოლუსებს ერთ მხარეს მემარცხენე ცენტრისტული ესპანეთის მუშათა სოციალისტური პარტია, ხოლო მეორე მხარეს მემარჯვენე ცენტრისტული სახალხო პარტია ინაწილებდნენ. თუმცა ისინი პარტიულ ორგანიზაციაში რადიკალურ მემარცხენე დაჯგუფებებსაც მოიცავდნენ. განსაკუთრებით ეს მემარჯვენე ფლანგზე შეიმჩნეოდა. სახალხო პარტიაში არსებობდა პოლიტიკოსთა ჯგუფი, რომელიც ფრანკოსეულ რადიკალიზმს, ქვეყნის მკაცრ ცენტრალიზაციას, ძლიერ კათოლიკურ ეკლესიასა და ესპანური ტრადიციონალიზმის დაცვას უჭერდა მხარს. ესპანეთის ორპარტიული სისტემის დეკონსტრუქციის პროცესის კატალიზატორი მოვლენა 2008 წლის მსოფლიო ფინანსური კრიზისი იქცა. კამრების შემოჭერის პოლიტიკამ შეამცირა ქვეყნის საბიუჯეტო დანახარჯები, რამაც შეამცირა ხელფასებისა და პენსიების ოდენობა. გაზრდილი საგარეო ვალის დასაფარად ხელისუფლებამ გაზარდა საომხმარებლო დამატებითი ღირებულებების გადასახადი. ხოლო 2013 წლისთვის უმუშევრობა ესპანეთის რეკორდულ მაჩვენებელზე 27%-ზე ავიდა. მკვეთრად გაიზარდა უთანასწორობაც და 2011 წლისთვის ჯინის ინდექსმა ესპანეთისთვის ასევე რეკორდული მაჩვენებელი დააფიქსირა, რითაც ევროპის მასშტაბით ქვეყანა მე-4 ადგილზე აღმოჩნდა. კამრების შემოჭერის პოლიტიკამ, რომელიც ესპანეთის მუშათა სოციალისტური პარტიის ლიდერის ხოსე ლუის საპატეროს პრემიერობის დროს დაიწყო და კიდევ უფრო გაღრმავდა უკვე სახალხო პარტიის ლიდერის მარიანო რახოის პრემიერობისას, ესპანეთის მოსახლეობაში არსებული ორპარტიული პოლიტიკური ისტაბლიშმენტის მიმართ სკეპსისი გააჩინა. სოციალურმა კრიზისმა და სოციალური უსაფრთხოების სისტემების შესუსტებამ ბიძგი მისცა ახალი რადიკალური მემარცხენე პოპულისტური ძალის პოდემოსის ჩამოყალიბებას, რომელმაც ისტაბლიშმენტურ მუშათა სოციალისტური პარტიის ელექტორატი შეარღია. პოსტკრიზისეულმა პერიოდმა ესპანური სეპარატიზმის ახალი ძლიერი ტალღაც წარმოქმნა, განსაკუთრებით კატალონიის შემთხვევაში. გამომდინარე იქიდან, რომ ცენტრალური ხელისუფლება მაღალგანვითარებული კატალონიური ეკონომიკის ხარჯზე სხვა უფრო ღარიბი ავტონომიური რეგიონების ეკონომიკას აფინანსებდა. გაძლიერებულ სეპარატიზმზე რეაქცია აღმოჩნდა ჯერ მემარჯვენე ცენტრისტული მოქალაქეთა პარტიის, ხოლო შემდგომ უკვე სახალხო პარტიის რადიკალური ფრთისწიაღიდან ულტრამემარჯვენე პოპულისტური ვოქსის ჩამოყალიბება. ვოქსის მხარდაჭერის ელვისებური ზრდა 2017 წელს კატალონიაში ჩატარებული დამოუკიდებლობის რეფერენდუმზე პარტიის ხისტმა გამოხმაურებამ გამოიწვია. თუკი ევროპაში არსებული ულტრამემარჯვენე ძალების მთავარი პოლიტიკური მესიჯები ანტიმიგრაციულ, კონსერვატიულ და ევროსკეპტიკურ განწყობებს ეფუძნება, ვოქსისთვის საბაზისო პოზიცია ესპანეთის რადიკალურ ცენტრალიზაციას, ყველა ავტონომიის, შესაბამისად რეგიონული მთავრობების გაუქმების გზით ემყარება. უკანასკნელმა არჩევნებმა აჩვენა, რომ მოქალაქეთა პარტიამ და ვოქსმა ასევე ისტაბლიშმენტური სახალხო პარტიის ელექტორატი პრაქტიკულად გაანახევრა. ესპანეთში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები აჩვენებს, რომ დემოკრატიული ესპანეთისთვის დამახასიათებელი ორპარტიული ცენტრისტული მმართველობის ერა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. საპირისპიროდ იზრდება პოლიტიკური პოლარიზაცია სრული პარტიული კომპლექტაციით. დღევანდელ ესპანურ პარლამენტში თითქმის ყველა გემოვნების პოლიტიკური ძალაა წარმოდგენილი. ბოლო წლებში თანამედროვე ჩინეთის მოდელი საკმაოდ პოპულარული გახდა ულტრამემარჯვენე პოლიტიკური ჯგუფებისათვის. რეზი ქოიავა მოგვითხრობს ამ პოპულარობის მიზეზებზე. ჩინეთი ბოლო დროს მსოფლიოში ალტერნატიული მემარჯვენეებისა და კონსერვატორებისთვის სათაყვანებელ ობიექტად გადაიქცა. დასავლური მედია
რომელიც ადამიანის უფლებების დარღვევისა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან სავაჭრო ომის გამო ჩინეთს მწვავედ აკრიტიკებს, ამ პროცესს მხოლოდ აჩქარებს. ახდენს, რა ჩინეთის პოლიტიკის გარკვეული ელემენტების ჰიპერტროფირებას, იგი ჩინეთს კიდევ უფრო მიმზიდველად წარმოაჩენს საკუთარი მოქალაქეების გარკვეულ კატეგორიაში. ამის ნათელი მაგალითი არის ბრენტონ ტარანტი, ქრაისჩერჩელი ტერორისტი, რომლის მანიფესტშიც ვკითხულობთ. სახელმწიფო პოლიტიკური და სოციალური ღირებულებებით, რომელიც ჩემს იდეალთან ყველაზე ახლოს დგას, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაა. ჩინეთის პოლიტიკის გარკვეული ელემენტების იდეალიზაციას საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს თვით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპიც. ალტერნატიული მემარჯვენეები, რომელთა რიცხვით მსოფლიოში იზრდება 2000-იანი წლების და ნეოლიბერალური ეკონომიკის ტრიუმფის ნაყოფია. მათი იდეოლოგიის აღწერა შეუძლებელია. მათ შორის განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების ადამიანები არიან, რომელთაც ერთი რამ აერთიანებთ: ძლიერი ფრუსტრაცია, ნოსტალგია ეგრეთ წოდებულ გარდასულ დროზე და ანტიელიტისტური განწყობები. ისინი ზეწოლას ორი ძალისგან გრძნობენ: კულტურული გლობალიზაციისა და ეკონომიკური ლიბერალიზაციისგან. ასეთი ადამიანები ელიან ძლიერ ხელს, რომ მან ყველაფერი დაალაგოს. შეწყვიტოს ის, რაც მათ არ მოსწონს და წაახალისოს ის, რაც მოსწონთ. ასევე დაიცვას მოსახლეობა მტრებისგან, რომელთაც გლობალიზაციისგან დამარცხებულები საკუთარ წარუმატებლობაში ადანაშაულებენ. ეკონომიკის ლიბერალიზაცია, სამუშაო დაკარგული მეშახტის აზრით, გამოიყურება ელიტების შემუშავებულ გეგმად სწორედ მისი, მეშახტის დამცირებისა და განადგურებისთვის. მაღაზიაში საქონელი იაფია, თუმცა მათი შესაძენი ფული მაინც არ არის. სამუშაო ადგილებმა მესამე სამყაროს ქვეყნებში გადაინაცვლა. ის, რაც მმართველებისა და ბიზნესმენებისთვის წარმოების ეფექტურობის გაზრდას წარმოადგენს, მეშახტისთვის საარსებო საშუალებისა და იმ სიამაყის განცდის დაკარგვის ტოლფასია, რაც საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომას მოსდევს თან. გლობალიზაცია მათ არანაკლებ აღიზიანებთ, რადგან აიძულებს შეეგუონ სწრაფად ცვალებად გარემოს. მიგრანტების და ახალი იდეების ტალღები, დამკვიდრებული ცხოვრების წესის ნგრევა, ქმნის დაუცველობის განცდას მათთვის, ვინც სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ ახერხებს თავად სწრაფად შეიცვალოს. ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიის, საფრანგეთის, დიდი ბრიტანეთის მაცხოვრებლები იძულებულები არიან სამუშაო ადგილებისთვის კონკურენცია გაუწიონ არა მხოლოდ თანამოქალაქეებს, არამედ ფაქტიურად მთელი დედამიწის მაცხოვრებლებს. ამ კონკურენციაში დამარცხების შემდეგ ისინი დაცვას კულტურაში, ტრადიციებში, რელიგიაში ეძებენ, რაშიც მათ მიგრანტები ვერ შეეჯიბრებიან. ისინი მოითხოვენ, რომ სახელმწიფო მიმუშაოს არა აბსტრაქტულ ეფექტურობასა და მულტიკულტურალიზმზე, არამედ კონკრეტულ ადგილობრივ მოქალაქეზე, რომლის წინაპრებმაც შექმნეს ეს ქვეყანა და დაღვარეს სისხლი მისთვის. ამ ადამიანებისთვის ჩინეთი წარმოადგენს სახელმწიფოს, რომელიც საკუთარ მოქალაქეებზე უკეთ ზრუნავს, ვიდრე მათი ქვეყნები. სავაჭრო ომის წყალობით მათ გაიგეს, რომ ჩინეთი ახერხებს გლობალიზაციის ისე გამოყენებას, რომ ადამიანთა ცხოვრება არ დაანგრიოს. აღმოჩნდა, რომ შეიძლება ბაზარი კი არ გახსნა, არამედ დაიცვა ხილული თუ უხილავი ბარიერებით. გაყიდო ბევრად მეტი, ვიდრე იყიდო. უზრუნველყო ადამიანების სამუშაოთი, ხოლო ბიუჯეტი გზების, სკოლებისა და საავადმყოფოებისთვის საჭირო ფულით. აღმოჩნდა, რომ შეიძლება მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში შესვლა, ხოლო შემდეგ მისი წესების უგულებელყოფა და საწარმოების სუბსიდირება კრიზისის დროს. აღმოჩნდა, რომ ჩინეთმა დასავლეთის წინააღმდეგ მისივე იარაღი, თავისუფალი ეკონომიკა გამოიყენა. ჩინეთი თავის მხრივ ისეთი სახელმწიფოა, როგორც ისტორიის სვლით განადგურებულ ადამიანებს სურთ ნახონ. ის თითქოს მონოლითურია, იმართება ერთიანი ნებით, იცავს წესებს და ჩვეულებებს და ეწინააღმდეგება ნებისმიერ ზეწოლას საკუთარ კულტურაზე. ყველაზე უფრო ქრაისჩერჩელ ტერორისტს სავარაუდოდ მუსლიმების ეგრეთ წოდებული აღზრდის ბანაკები აღაფრთოვანებდა. ალტერნატიული მემარჯვენეების ოცნებაა ყველა იმ ადამიანის საკუთარი საცხოვრებელი ადგილიდან შორს კონცენტრირება, ვინც მათი აზრით სამუშაო და მამის ცხოვრების გზის მგავლის პერსპექტივა წაართვა. ზრდის თუ არა ეთნიკური მრავალფეროვნება სახელმწიფოს ძალას. ჩინეთი იქნება ამ საუკუნის დომინანტი სახელმწიფო. როგორ მოახერხეს მათ ეს, თუ არანაირი მრავალფეროვნება არ აქვთ? მრავალფეროვნება არ იძლევა არავითარ ძალას. მას იძლევა ერთობა, მიზანი, ნდობა, ტრადიციები, ნაციონალიზმი. უფრო ღრმად თუ შევხედავთ, თანამედროვეობით უკმაყოფილოების უმრავლესობისთვის ჩინეთი გამოიყურება მოდერნის კუნძულად დასავლურ პოსტმოდერნულ ოკეანეში. ცნობები გამოუგნებელ მრავალკილომეტრიან ხიდებზე, ხელოვნურ მზეზე, გიგანტურ ქარხნებზე მოდის ძირითადად ჩინეთიდან. მაშინ, როდესაც დასავლეთი ულტრამემარჯვენეების აზრით ჩართულია პოლიტიკურ დავაში და კამათში გენდერული იდენტობის შესახებ. მისი სამუშაო ადგილები წავიდა ჩინეთში, რაც ერთი მხრივ ჩინეთის სიძულვილის, ხოლო მეორე მხრივ მისი ხელმძღვანელობით აღფრთოვანების საბაბს წარმოადგენს, რომელმაც შექმნა მსოფლიო სახელოსნო და წაიღო ელიტების მიერ მიტოვებული დასავლელი მუშახელის სამუშაო ადგილები. ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ჩინეთი თავად უწყობს ხელს მსგავსი წარმოდგენების შექმნას. ტერმინი სოციალიზმი ჩინური სპეციფიკით პოპულარული დენ სიაოპინის დროს დღეს მნიშვნელოვან წილად ნაციონალურ შემადგენელსაც ატარებს.
თუმცა ეს დიდი ხნის განმავლობაში სხვაგვარად იყო. მაოს შემდგომ ჩინეთს არ ჰქონდა აგრესიული საგარეო პოლიტიკა. შორს იყო მილიტარიზმისგან და ეთნიკური ნაციონალიზმისგან. 1980-2000-იანი წლების ჩინური სახელმწიფო უფრო ჰგავდა სამხრეთ კორეის და სინგაპურის ტიპის განვითარებული ეკონომიკის ტრადიციულ ქვეყნებს. ავტორიტარული, თუმცა არა პერსონალური ძალაუფლება, სახელმწიფოს მკაცრი კონტროლი კერძო სექტორზე, ხელისუფლებასთან დაახლოებული დიდი კორპორაციები, დაბალი ხელფასები, რაც ბიზნესთვის იყო ხელსაყრელი და დასავლეთისგან ყველაფრის მითვისება ტექნოლოგიებით დაწყებული და ვარცხნილობებით დამთავრებული. მსგავსი საზოგადოებრივი მოდელი ულტრამემარჯვენის აღფრთოვანებას არ იწვევს. იგი მოკლებულია ნაციონალიზმს და ეკონომიკა ცენტრულია. თუმცა 2010-იან წლებში სისტემის ხარვეზები გამოჩნდა. ეკონომიკურმა მოდელმა საკუთარი თავი ნელ-ნელა ამოწურა, რის გამოც ეჭქვეშ დადგა კომპარტიის ლეგიტიმაციის საკითხიც, რომელსაც არ შეეძლო მხოლოდ კეთილდღეობის ზრდას დაყრდნობოდა. დასავლელი ანალიტიკოსები ელოდნენ, რომ ამ მომენტში უნდა მომხდარიყო ჩინეთის დემოკრატიაზე გადასვლა, თუმცა ეს თეორია რეალურად მხოლოდ მათ ილუზიებს ეფუძნებოდა. სანაცვლოდ კომპარტიამ საკუთარ ხელმძღვანელად აირჩია პირი, რომლის მთავარ ამოცანადაც იქცა მოსახლეობისთვის იმ ახალი იდეოლოგიის მოფიქრება, რომელიც პოლიტიკურ სტრუქტურას ხელშეუხებლად დატოვებდა. ექსპერტები ელოდნენ, რომ სი ძინპინი გაატარებდა არაეფექტური სახელმწიფო საწარმოების რეფორმას, გაათავისუფლებდა ადგილობრივ ხელისუფლებებს ვალებისგან და ამყარებდა წესრიგ საფინანსო ბაზრებზე ან შეცვლიდა ინვესტიციებზე დაფუძნებულ ზრდის მოდელს. ამის ნაცვლად ჯერჯერობით გენერალური მდივნის მთელი საქმიანობა პოლიტიკურ სფეროზეა კონცენტრირებული. მან მკვეთრად გაზარდა იდეოლოგიის მნიშვნელობა და მოახდინა ნაციონალიზმის, კონფუციანელობის და საკუთარი იდეების შერწყმა. გააძლიერა პარტიული კონტროლი საზოგადოების ცხოვრების მნიშვნელოვან სფეროებზე, მათ შორის მედიაზე, რელიგიასა და კერძო ბიზნესზე. მოახდინა ძალაუფლების კონსოლიდაცია, დაიწყო დაუსრულებელი დისციპლინარული კამპანია, მოახდინა არმიის რეფორმირება და გაააქტიურა საგარეო პოლიტიკა. შედეგად, ჩინეთი იქცა სახელმწიფო სინკრეტული იდეოლოგიით, რომლის საფუძველშიც დევს ნაციონალიზმი და ტრადიციების კულტი, მკაცრი, ავტორიტარული ხელისუფლება, უცხოების, კერძოდ ცინძიანელი მუსლიმების შიში, სამოქალაქო თავისუფლებების ნაკლებობა, უმაღლესი ლიდერის იმპერატივი, რომლის ნააზრევით სწრაფად ხდება დოკუმენტების და ადამიანთა ყოველდღიურობის ნაწილი, საზოგადოების კონტროლი თანამედროვე ტექნოლოგიების დახმარებით და სულ უფრო აგრესიული საგარეო პოლიტიკა, რომლის საფუძველშიც მეზობლებთან ტერიტორიული პრეტენზიები და დაკარგული დიდების შესახებ მითიდევს. მსგავსი სახელმწიფოს მოდელი კი ულტრამემარჯვენეებისთვის უკვე იდეალს წარმოადგენს. ჩინეთი აღიქმება სახელმწიფოდ რკინის დისციპლინით, განსაზღვრული მიზნით და ხელისუფლებით, რომელიც ყველაფერს აკეთებს ამ მიზნის მისაღწევად. შესაძლოა, სწორედ აქ იმალება პასუხი შეკითხვაზე, რომელზეც კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პროპაგანდის განყოფილებაში ფიქრობენ. როგორ ღირს ჩინეთის წარდგენა საზღვარგარეთ? როგორ უნდა მოძებნონ მოკავშირეები მდიდარ ქვეყნებში, რომელთა ხელისუფლებებიც ჩინეთის მიმართ ძირითადად ნეგატიურად არიან განწყობილი? ჩინეთის ხელისუფლება საზღვარგარეთ აქცენტს ვაჭრობაში ორმხრივი მოგების და კაცობრიობის ერთი ბედისწერის ქვეშ გაერთიანებული საზოგადოების კეთილშობილურ იდეებზე აკეთებს, რაც ბევრის აზრით ეკონომიკური ექსპანსიის ცინიკურ შეფუთვას წარმოადგენს. შესაძლოა ჩინეთმა დაიწყოს იმ სახიხატის გაყიდვა, რომელსაც დასავლური მედია თავად ჩინურ პროპაგანდასთან ერთად ქმნის. ჩინეთი როგორც ინდუსტრიული სამოთხე, სადაც ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს სამუშაო ადგილების, ტრადიციების და ერის ერთობის შესანარჩუნებლად. პეკინს შეუძლია მართლაც მოიგოს გლობალიზაციისგან გარიყულების გულები. ის ფაქტი, რომ თავად ჩინეთის განვითარება სწორედ გლობალიზაციის წყალობით მოხდა, აქ არაფერს ცვლის. მემარჯვენეების აზრით, პეკინმა მოახერხა მისი გამოყენება, მაშინ, როდესაც საკუთარმა სახელმწიფოებმა ისინი ბედის ანაბარა მიატოვეს. გასულ კვირას თბილისში გაიმართა ფინანსიალიზაციის საერთაშორისო ფორუმი, რომელსაც ესწრებოდა ლონდონის უნივერსიტეტის პროფესორი კოსტას ლაპავიცას, რომელსაც მათე გაბიცინაშვილი ესაუბრა ფინანსიალიზაციისა და განვითარებული და განვითარებადი ქვეყნების ახალ გამოწვევებზე. ამ ინტერვიუს ნაწილს ჩვენს დღევანდელ გადაცემაში გთავაზობთ, ხოლო სრული ვერსია შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდსა და Facebook-ის გვერდზე. Professor Lapavitsas, thank you for being with us. It's the great Professor Lapavitsas, გმადლობთ რომ ჩვენთან ერთად ხართ. დღეს მინდა ეკონომიკასა და პოლიტიკაზე ვისაუბროთ. ჩემი პირველი კითხვა პოლიტიკას ეხება. საკითხს, რომელსაც ფართოდ განიხილავენ მთელ სოფლიოში. გულისხმობ პოპულიზმის ზრდას და წარმომადგენლობითი პოლიტიკური ინსტიტუციების კრიზისს. მოდით ერთი საუკუნის წინანდელი პერიოდიდან დავიწყოთ. გავიხსენოთ ჯონ მეინარდ კეინსი. მის პირველ ცნობილ წიგნში მშვიდობის ეკონომიკური შედეგები იგი საშუალო ფენის ლონდონელის ყოველდღიურ ცხოვრებას აღწერს, რომელიც სარგებლობს გლობალიზაციის პირველი ტალღის სიკეთეებით და ტექნოლოგიებით. კეინსი ამ ლონდონელზე წერს, რომ ის დაბოლოებულია და ვერ ხედავს რადიკალური ნაციონალიზმისა და ექსტრემიზმის სხვადასხვა ფორმების აღზევებას. ის ვერ ხედავს იმ პროცესს, რომელიც პირველი მსოფლიო ომით დამთავრდა. პროფესორ ლაპავიცას, შეგიძლიათ აღწეროთ დღეს როგორც სამყაროში ვცხოვრობთ. ხომ არ გავს ეს სამყარო საუკუნის წინ კეინსის მიერ აღწერილ სამყაროს. Keynes' world a century ago which he described. The question you ask me in some ways is the most difficult. კითხვა, რომელიც ახლა დასვით, ერთგვარად ჩვენი დროის ყველაზე რთული კითხვაა.
კეინსთან დაკავშირებით მართალს ამბობთ. თუმცა ახლა მინდა კეინსი კი არა, კარლ პოლანი გავიხსენო. მისი წიგნი დიდი ტრანსფორმაცია მსჯელობს სწორედ ამ სოციალურ მიკროეკონომიკურ საკითხებზე, რომლებიც თქვენ ახსენეთ. ეს არის ბაზრის გაფართოება. მეორე მსოფლიო ომი, კაპიტალიზმის გაძლიერება მთელს მსოფლიოში. ბაზარი საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა ასპექტში იჭრება და შემდეგ ხალხის რეაქცია ამ ყველაფერზე. ასე რომ ვთქვათ, საზოგადოების ზიზღი ბაზრის გაფართოებაზე ამას მრავალი მიზეზი აქვს. სიღარიბე და სიღარიბის დონე და ასევე ის, რომ ბაზარი როგორც ვიცით, სოციალურ კავშირებს ანგრევს. სოციალურ ბმას არღვევს, ანგრევს თემებს, ანადგურებს იმ ორგანულ ურთიერთობებს, რომლებიც ადამიანებს აქვთ და ამ ყველაფერს ფულით ანაცვლებს. ეს შესანიშნავი გაკვეთილია დღევანდელობისთვის. ბოლო 4-10 წლეულია ჩვენ გამოვიარეთ პერიოდი, რომელიც პოლანიმ აღწერა, ხოლო უმნიშვნელო ნაწილი იყო იმისა, რასაც დღეს ვხედავთ. ბაზრის გაფართოება, მისი შეჭრა ყველა სფეროში. ეს შემზარავი მოვლენაა, რომელიც აუარესებს ხარისხს, აღრმავებს გაუცხოებასა და არღვევს სოციალურ კავშირებს. სწორედ აქ უნდა ვეძებოთ პოპულიზმის ფესვები. სამწუხაროდ ამ პასუხებს ისევ პოპულისტებს შორის ეძებენ, რაც ძირითადად მე სწორად არ მიმაჩნია. მაგრამ უნდა გავიგოთ, ეს საიდან მოდის. ეს ადამიანების ბუნებრივი რეაქციაა. ისინი ცდილობენ იპოვონ კავშირები ბაზრის მიღმა. Links above the market. Professor Lapavitsas, in your famous books, for instance, like producing without... პროფესორ ლაპავიცას, თქვენს ცნობილ წიგნში მოგება წარმოების გარეშე წერთ, რომ თანამედროვე კრიზისი და ჩვენი დროის სასკვათ ეკონომიკური პრობლემები გამოწვეულია თანამედროვე კაპიტალიზმის ფინანსიალიზაციით. ჩვენ ფინანსების წარმოუდგენელ აღზევებას ვხედავთ და ამას გავლენა აქვს პოლიტიკაზეც, დემოკრატიაზეც. გითხარით მეტი ამ პროცესის შესახებ. And what are the examples in today's global economy? Financialization is ფინანსიალიზაცია ბოლო 40 წლის კაპიტალიზმის დამახასიათებელი თვისებაა. თუკი ჩვენ ბაზრის გაფართოებასა და გლობალიზაციაზე ვლაპარაკობთ, ამის ერთ-ერთი ძირითადი ასპექტი ფინანსების გავრცელებაა. ჩვენ ყველა ვხედავთ, რომელმა სექტორმა ნახა ყველაზე დიდი სარგებელი გლობალიზაციისაგან ბოლო 40 წლის განმავლობაში. ეს ფინანსური სექტორია. ის არა მხოლოდ გაიზარდა, არამედ ცხოვრების უამრავ სფეროშიც შეიჭრა. ჩვეულებრივი ადამიანების ყოველდღიური ცხოვრების უამრავ ასპექტში. ასევე ეკონომიკაში. ეს ძირითადად მომწიფებული ეკონომიკებისთვისაა დამახასიათებელი. ის შეხვდებათ შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთშიც. თუმცა ასევე უფრო და უფრო ხშირად გვხვდება განვითარებად ქვეყნებშიც, ღარიბ ქვეყნებშიც. ყველაზე კრიტიკულად მნიშვნელოვანი განვითარებადი ქვეყნებისათვის ალბათ არის ფინანსების შეჭრა ოჯახში. დავალიანება იმ ჩვეულებრივი ადამიანებისა, რომლებიც მუშაობენ, რომ ჰქონდეთ საცხოვრებელი, პროდუქტი, მიიღონ განათლება, უზრუნველყოფილი იყვნენ ჯანდაცვით. სოციალური უზრუნველყოფა ბაზარზე კერძო საწარმოებმა შეცვალეს, რამაც დიდი ზეწოლა მოახდინა შემოსავლებზე. თუკი შევხედავთ ამერიკის შეერთებული შტატების 2007-2009 წლის დიდი კრიზისი დაკავშირებული იყო სესხებსა და საცხოვრებელის საკითხთან. მათთან დაკავშირებულ მოგებებთან. ისინი წარმოებას კი არ აფინანსებდნენ, სესხს აძლევდნენ ძალიან ღარიბ ადამიანებსაც კი. სესხს აძლევდნენ ამერიკული საზოგადოების ყველაზე ღარიბ ნაწილს, აფროამერიკელებს, ლათინოამერიკელებს. აბსოლუტურად ყველა იღებდა სესხს და ფინანსურ სისტემაში ამ ვალების დაბრუნება იძლეოდა მოგებას, რომელსაც იღებდნენ ამ ხალხის შემოსავლებიდან ან ამ ხალხის შემოსავლით სპეკულირებისაგან. თუკი ფინანსიალიზაცია კაპიტალიზმის ისტორიული ტრანსფორმაცია, მისი უკანასკნელი ფაზა, ბოლო ფაზა, მაინტერესებს რა იყო აქამდე და რა იქნება შემდეგ. Again, you're asking me very difficult questions. ისევ რთულ კითხვას მისვამთ, როცა ვცდილობთ გავარკვიოთ, რა იყო იქამდე. უნდა განსაზღვროთ პერიოდები, ისტორიული პერიოდები, რომ გავიგოთ რა მოუვიდა გლობალურ კაპიტალიზმს. მეორე მსოფლიო ომის დასასრულიდან 1970-იანი წლების შუამდე. ყველა თანხმდება, რომ იყო კაპიტალიზმის ოქროს ხანა. საფრანგეთის რეგულაციის სკოლა ამას ფორდისტულ ერას ეძახდა. სინამდვილეში ეს კარგი დრო იყო, იმიტომ რომ მოიცავდა მასობრივ წარმოებას, შემოსავლების ზრდას, მოხმარების ზრდას, ოღონდ არა ფინანსიალიზაციათა და სესხების მეშვეობით, არამედ რეალური შემოსავლების ზრდით. კაპიტალიზმი გულისხმობდა უკეთეს ხარისხს, ფინანსების მკაცრ კონტროლს, სახელმწიფოს ძლიერ ჩარევას ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრიტანეთში და სხვა ქვეყნებში. სწორედ ასე იყო. ხალხს უკვე დაავიწყდა, მაგრამ სწორედ ასე მოხდა. ეს იყო კაპიტალიზმის ის პერიოდი, როდესაც ყველაზე დიდი ზრდა აღინიშნებოდა. ეს იქამდე არ მომხდარა. შემდეგი პერიოდი იყო ლიბერალური დომინაციის უკანასკნელი 40 წელი. ახლა ეს პერიოდიც დასრულდა. ნათლად ჩანს, რომ ნეოლიბერალიზმი აღარ ფუნქციონირებს. მთელს მსოფლიოში ის აღარაა საინტერესო და ეს თვალსაჩინოა. ისინი, ვინც ამას ისტორიულ პერსპექტივაში უყურებენ, კაფიოდ ხედავენ.
თუ კი ჩართული ხართ ყოველდღიურ პოლიტიკაში, თუ კი აკვირდებით ყოველდღიურად რა პოლიტიკა ტარდება, მაშინ ამ პროცესს ვერ შეამჩნევთ. ისტორიულ პერსპექტივაში კი ეს ნათლად ჩანს. რა მოხდა შემდეგ? არ ვიცი, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ჩემს უკანასკნელ ნაშრომში, რომელიც მალე გამოქვეყნდება, ვარაუდობ, რომ ფინანსიალიზაცია ოქროს ხანა ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე დასრულებულია. Period of financialization in the United States is over. What is the fate? აი ამ კონტექსტში როგორია განვითარებადი ქვეყნების ბედი, როგორი დღის წესრიგი უნდა გქონდეთ მათ სწორი განვითარებისთვის. I'll tell you two things about that. ორ რამეს გეტყვით, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს საქართველოს. არ ვიცი, შეიძლება რჩევად მიიღოთ. ეს უბრალოდ ორი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტია, რისი მომსწრენიც გავხდით 2001 წლის შემდეგ. ამ დროს იყო უკანასკნელი თურქული კრიზისი. ეს ზუსტად უძღოდა წინ კრიზისს დასავლეთ აზიაში. 1998-ში, 1999-ში, 2000-ში ამ დროს განვითარებად ქვეყნებში კრიზისების ბუმი იყო. თურქეთი მათ შორის ბოლო და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. ამის შემდეგ სხვადასხვა მოვლენები განვითარდა არგენტინაშიც. ამ ყველაფრის შემდეგ იქიდან გამომდინარე, რომ კრიზისები არ იყო განვითარებადი ქვეყნებისთვის სტაბილური პერიოდი დადგა. დიდი კრიზისი, რომელიც 2007-2009 წლებში იყო, განვითარებულ ქვეყნებს შეეხო. ამ პერიოდში განვითარებად ქვეყნებშიც დაიწყო ფინანსიალიზაცია. განსაკუთრებით საინტერესო ისაა, რომ ფინანსიალიზაცია დაიწყო ისეთ განვითარებად ქვეყნებში, როგორიცაა თურქეთი, მექსიკა, სამხრეთ აფრიკა, ბრაზილია, ქვეყნები, სადაც მოსახლეობის რაოდენობა დიდია. ასეთ ქვეყნებში ბანკებმა დაიწყეს ფინანსიალიზაცია და შექმნეს ფინანსური რეჟიმი. კომპანიებმაც დაიწყეს წესხების აღება, იღებდნენ სავალუტო რისკის ფასად. თუ დავაგვირდებით განვითარებადი ქვეყნების კრიზისების შემდეგ, ტალღა ახლა იწყება. არ ამგონია თურქეთმა მისი თავიდან არიდება შეძლოს. მგონი თურქეთში იქნება სერიოზული კრიზისი, ისევე როგორც არგენტინაში. ჩემი აზრით, ეს იქნება განვითარებადი ქვეყნების პირველი კრიზისი ფინანსიალიზაციის შემდეგ. Georgia is the country whose economic development policies during პროფესორ ლაპავიცა, საქართველო არის ქვეყანა, რომლის ეკონომიკური განვითარების პოლიტიკა ბოლო 20 წლის განმავლობაში ეგრეთ წოდებული ვაშინგტონის კონსენსუსის, საერთაშორისო ინსტიტუციებისა და მათი რეკომენდაციების მეთვალყურების ქვეშ იყო. ის ეფუძნებოდა დაახლოებით შემდეგ პრინციპს, მათი მხრიდან შემოთავაზებული რეკომენდაციები. გააკეთეთ ის, რასაც გეუბნებით და არა ის, რაც ჩვენ გავაკეთეთ. და ჩვენც ყველაფერი გავაკეთეთ, მოვახდინეთ საგარეო ვაჭრობის ლიბერალიზაცია, მოხსენით რეგულაციები ეკონომიკურ და ფინანსურ სფეროებში, შევქმნით მუშახელის პრინციპზე დაღნობილი საგარეო საინვესტიციო პოლიტიკა. შევზღუდეთ სახელმწიფოს როლი ინდუსტრიულ პოლიტიკაში. შედეგად კი მივიღეთ რა, ის რომ ეკონომიკურ ზრდაში ყველაზე დიდ როლს თამაშობს მხოლოდ ტურიზმი, დანარჩენი ყველაფერი იგივე დარჩა, უმუშევრობის მაჩვენებელი მაღალია, შემოსავლების სტაგნაცია ხდება, ხალხი ქვეყანას ტოვებს. რა მოხდა? რატომ არ მოაქვს ამას შედეგი? Why does not it get the results? It brings the results. I can give you a general answer about the Washington consensus. შემიძლია ზოგადად გიპასუხოთ უფრო ვაშინგტონის კონსენსუსთან დაკავშირებით. მე არ ვარ კარგად ჩახედული ქართულ ეკონომიკაში. ვაშინგტონის კონსენსუსი არაეფექტურია. ესაა სხვადასხვა პოლიტიკის, სხვადასხვა იდეის და თეორიის ნაკრები, რომელიც არ მუშაობს. უკანასკნელი წლების განმავლობაში ყველაზე სწრაფი ზრდა იყო იმ ქვეყნებში, რომლებიც ვაშინგტონის კონსენსუსს საერთოდ არ აქცევდნენ ყურადღებას. ესაა აზიის ქვეყნები, მათ შორის ყველაზე დიდია ჩინეთი. ჩინეთში ყველაზე ნაკლებად ვაშინგტონის კონსენსუსს შეხვდებით. სწორედ ამიტომ აქვთ მნიშვნელოვანი ზრდა. აქ მნიშვნელოვან როლს ასრულებს სახელმწიფოს ჩარევა, სახელმწიფოს საწარმოები, მტკიცე რეგულირებული ფინანსური სისტემა. იმ ზრდას, რომელსაც მსოფლიოს ქვეყნებში ვნახულობთ, არაფერი აქვს საერთო ვაშინგტონის კონსენსუსთან. როდესაც მეთოდოლოგიურად ინერგება ვაშინგტონის კონსენსუსი, შედეგი ისეთია, როგორც თქვენ თქვით. ხარისხის სუსტი ზრდა, გაუმართავი ეკონომიკა და საზოგადოება, ხშირად ახალგაზრდების ემიგრაცია. იმიტომ რომ არაა ნორმალური სამუშაო ადგილები. ვაშინგტონის კონსენსუსი წარუმატებელია. ზრდა სჭირდება ინდუსტრიული სტრატეგია და მიზანდასახულობა. Growth requires industrial strategy, targeted industrial strategy. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელს.